მოგესალმებით, მეგობრებო, ძალიან დიდი დღეა დღეს. მე ვარ უაღრესად ბედნიერი, რომ 30 წლიანი პაუზის შემდეგ დღეს სრულიად ახალ სიცოცხლეს იძენს მიტარბის კურორტი. შარშან ჩვენ გავხსენით კოხტის ახალი საბაგირო და დღეს ჩვენ აქ მიტარბში ვხსნით სრულიად ახალ კომპანია დოპელმაიერის მიერ დამონტაჟებულ თანამედროვე საბაგიროს და ეს კურორტი იძენს ახალ სიცოცხლეს. ეს არის სახელმწიფოსა და კერძო სექტორს შორის თანამშრომლობის ახალი უპრეცედენტო საქართველოში მოდელი, როდესაც ჩვენ ვინაწილებთ 150 მილიონიან ინვესტიციას. სახელმწიფო აშენებს საბაგირო გზებს, მოიყვანს გზას, გარემონტებს გზას და კერძო კომპანია GRDC განახორციელებს ინვესტიციებს სასტუმროების, აპარტოტელების, მაღაზიების, გასართობი ცენტრების, პარკინგების მშენებლობაში. ეს არის სრულიად ახალი მოდელი, რომელსაც ჩვენ გამოვიყენებთ ასევე სხვა კურორტებზე. დაწყებულია ასევე კოხტა მიტარბის კურორტის გენერალური დაგეგმარების გეგმის შედგენა და უახლოეს მომავალში იქნება ახალი მასტერ პლანი, რომლის მიხედვითაც უკვე კანონზომიერად განვითარდება ეს კურორტი და არ იქნება სტიქიური განვითარება. თქვენ ხედავთ ამ ულამაზეს ლანდშაფტს, რომელშიც არის ჩაფლული ეს ულამაზესი კურორტი და მე ვფიქრობ, რომ ამ ინვესტიციებით ბორჯომი ბაკურიანის და კოხტა მიტარბის ერთიანი კომპლექსი შეიქმნება, რომელიც იქნება მსოფლიოში ერთ-ერთი ულამაზესი კურორტი. ამას გარდა ჩვენ უკვე დავამონტაჟეთ ბაკურიანში სამთოციგა, ეს მოხდა შარშან. ჩვენ 2017 წელს ვიწყებთ ბიატლონის ტრასის მშენებლობას. მოხდება დაგეგმარება ახალი სატრამპლინო სისტემის, ასევე დაიწყება მშენებლობა ჰოკეის დარბაზის, მოედნის და ეს იქნება სრული კომპლექსი და ჩვენ ფიქრობთ, რომ ძალიან დიდი საერთაშორისო ტურნირების ჩატარება შევძლებთ. ასევე ყველაფერი იქნება იმისათვის, რომ მთელი წლის განმავლობაში ჩამოვიდნენ ნაკრებები და ივარჯიშონ აქ აი ამ ულამაზეს კურორტზე და ჩვენ ფიქრობთ, რომ 12 თვის განმავლობაში არ იქნება დღე, როდესაც ეს კურორტები არ იქნება დატვირთული და ეს იქნება უამრავი ახალი სამუშაო ადგილი. ეს კურორტი 100 კილომეტრის რადიუსში შეინახავს ამ მიდამოებში მცხოვრებ მოსახლეობას. ეს არის ძალიან დიდი ტურისტული ახალი კომპლექსი, რომელიც მოახდენს ძალიან ბევრი ახალი სამუშაო ადგილის შექმნას და ეს იქნება უდიდესი შვება აქ მაცხოვრებელთათვის. კიდევ ერთხელ გილოსავთ, ჩვენ ახლა დღეს ასევე გავხსნით, აღვადგენთ, უბრალოდ გავხსნით აღდგენილი ვიწროლიანდაგიანი ბორჯომი ბაკურიანის ეგრეთ წოდებული კუკუშკის ხას, რომელიც იქნება ასევე დაბრუნება ბავშვობაში, მაგრამ ასევე გზა მომავლისკენ. ეს იქნება ახალი წლის მისალოცი ჩვენგან და ეს ლიანდაგის მოგეხსენებათ, რომ დიდი ხნის განმავლობაში არ ფუნქციონირებდა და ეს იქნება ასევე ძალიან მნიშვნელოვანი სატრანსპორტო დამაკავშირებელი ხაზი მთელ ამ მარშრუტზე არსებული სოფლებისთვის, მათი მოსახლეობისათვის. ამიტომ კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს, მადლობას უხდი ყველა კომპანიას, ყველა ადამიანს, რომელმაც მიიღო მონაწილეობა აი ამ წარმატებაში. მადლობას უხდი მთის კურორტების განვითარების კომპანიას და სანდრო ონოფრიშულს და მის გუნდს. მადლობას უხდი GRDC-ს, მადლობას უხდი Blexi Group-ს, რომელმაც უპრეცედენტოდ მოკლე დროში მოახდინა ძალიან დიდი სამუშაო შესრულება და მადლობას უხდი რა თქმა უნდა კომპანია დოპელმაიერს და მის წარმომადგენლებს, რომლებმაც ძალიან ბევრი იმუშავეს. ასევე მადლობას უხდი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომლებიც გვერდში ედგნენ ყველა ამ ადამიანს იმისათვის, რომ მალე მომხდარიყო
ამ პროექტის დასრულება. ეს პროექტი არის მხოლოდ დასაწყისი, ეს მინდა ხაზი გაუსვა ამას, დასაწყისი ძალიან დიდი განვითარების. მე ვთქვი ორი დღის წინ გუდაურში და კიდევ ვიტყვი 2017 წელი იქნება ძალიან მაგარი წელი. ჩვენ არა გვაქვს დღეს დალხენილი ცხოვრება, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ არც ერთი ნაბიჯის გადადგმისგან არ უნდა შევიკავოთ თავი იმისათვის, რომ ჩვენს ქვეყანაში უკეთესი ცხოვრება იყოს. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ გვესმის ბევრი პრობლემა, ჩვენ გვტკივა ყველა ის პრობლემა, რომელიც ჩვენს მოსახლეობას აქვს, მაგრამ ჩვენ უნდა სწრაფად ვიაროთ წინ იმისათვის, რომ ჩვენმა მომავალმა თაობებმა ისხოვონ უკეთეს ქვეყანაში. დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის, გილოცავთ, გილოცავთ დავნე ახალ წელს. მადლობთ. დიმა ქრუსიშვილს მადლობა უნდა უთხრა აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი იმუშავა იმისათვის, რომ ეს პროექტი რეალობა გამხდარიყო და წარმატება მინდა უსურვო გიორგი გახარიას, რომელმაც ჩაიბარა ეს პროექტი და რომელსაც ძალიან ბევრი სამუშაო მოუწევს ყველა იმ გეგმის განხორციელებისთვის, რომელიც ჩვენ დავაანონსეთ. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს და ეს იქნება დასაწყისი ძალიან დიდი მომავლის. დიდი მადლობა.